შინაგან საქმეთა სამინისტროს, ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს, ვაკე-საბურთალოს სამმართველოს, პოლიციის მეორე განყოფილების თანამშრომლებმა, მიცვალებულისადმი, უპატივცემლობის, ბრალდებით ორი პიროვნება დააკავეს. გამოძიებით დადგინა, რომ ბრალდებულებმა თანამძრახველებთან ერთად ვაკე-საბურთალოს სასაფლაოზე მდებარე სანდრო გირგვლიანის და ირინა ენუქიძის საფლავი გაქურდეს. ასევე დადგინა, რომ აღნიშნულმა პირებმა მსგავსი ქმედება სხვა რამოდენიმე სასაფლაოზეც განახორციელეს. დაკავებულები აღიარებენ ჩადენ დანაშაულს. დანაშაულში მონაწილე სხვა პირების დასაკავებლად მიმდინარეობს სამძებრო ღონისძიებები. გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 248 მუხლის მეორე ნაწილით.